არაბთა გაერთიანებული საამიროების ავიახაზების ემირატს ეირლაინის წარმომადგენელთა განცხადებით, ისინი ყოველდღიურ რეჟიმში დაეხმარებიან ვაქცინების მიწოდებაში იმ ქვეყნებს, რომელთაც არ გააჩნიათ ვაქცინების შესანახად საკმარისი ინფრასტრუქტურა და პირობები. კომპანიაში ამბობენ, რომ ამ ინიციატივის მიზანი მსოფლიოში ვაქცინების მაქსიმალურად სწრაფად განაწილება. ჩვენი ინიციატივის მიზანია დავეხმაროთ განვითარებად ქვეყნებს ახლო აღმოსავლეთიდან, აფრიკიდან და ინდოეთის სუბკონტინენტიდან. ჩვენ ამ ქვეყნებს ყოველდღიურ რეჟიმში ვაქცინების მიწოდებაში დავეხმარებით. ეჭვი არ გვეპარება, რომ ჩვენი ამ ინიციატივის მეშვეობით ვაქცინებს სწრაფად და უსაფრთხოდ გადავცემთ. დარწმუნებული ვართ, რომ ემირატების ავიახაზების წარმომადგენლები ვაქცინაციის შემდეგ ეტაპზეც აქტიურად ჩაერთვებიან ამ პროცესში. ესა კითხი მას შემდეგ გახდა აქტუალური, რაც ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ რამდენჯერმე გააკეთა განცხადება, რომ მსოფლიოს ღარიბი ქვეყნები იჩაგრებოდნენ ვაქცინების მიწოდების თვალსაზრისით. المشكله طبعا الكبيره اللي نواجهها في اغلب როგორც ჩვენ ხედავთ, მსოფლიოს ბევრ ქვეყანას არ აქვს ვაქცინების უსაფრთხო შესანახად საჭირო ინფრასტრუქტურა და პირობები. აქედან გამომდინარე, ყველაზე კარგი გამოსავალი ის იქნება, თუ ვაქცინებს დუბაიში შევინახავთ და შემდეგ მცირე რაოდენობით გაგზავნით შესაბამის ქვეყნებში. هي الطريقه المثلى اللي وجدناها لنقل اللقاحات هذه الى اغلب الدول طريقه امنه عربتا გაერთიანებული საამიროების ხელისუფლების წარმომადგენელთა განცხადებით ვაქცინების ლოგისტიკის ალიანსში შედის ემირატების ავიახაზები და დუბაის პორტები. მათ მფლობელობაში პორტების გიგანტური ქსელი და დუბაის აეროპორტია. მედიაში გავრცელებული ინფორმაციით ალიანსი დახმარებას გაუწევს ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციას, რომ ვაქცინის 2 მილიარდამდე დოზა მიეწოდონ მსოფლიოს სხვადასხვა წერტილში.